დაუნდობლად ვერ გადმოწიე, მაინც რა გნოდ იმდენი. არა, შიგნიდან ახალია. ხო არა? მოკლედ მე ხა ესეთ რაღაცებს არემონტებ, თუ სახლში გიგდიათ ან ფიქრობთ რომ დაჟანგებული და გაუბედურებული, აი ეს გადაიწია, გამოყო და მერე დაიკეთა. ანუ აი ეს მექანიზმის ბექას გაკეთებულია. სულ ყველაფერი რა ფაქტიურად. ტარიც, აი ესეც მექანიზმი და ეს დავასრულეთ. ანუ ამაში წავალთ მერე ბუნებაში რო გავალთ ბექა და ეგ გავსინჯოთ, გავტესტოთ. ვაჭექოთ. მე ამას ვეძახი დაჭექებას. აბა ეხლა იმ თოფზე ვილაპარაკოთ, აბა. ეს ფაქტიურად დასრულდა ეს თოფიც, მექანიზმი არის უკვე გზაში არის, კეთდება. ხო, ანუ ეხლაც ნახეთ რა, ეს სპეციალური მიმდევრობაც არსებობს ესეთი რა, რომ ძველებური თოფი, ანუ ძველებური კარაბინი, არა გვაქვს რამე ისეთი რომ ვაჩვენოთ. მთლიანი მოიტანე რა, რომ ვაჩვენო, ხო. ანუ იმისი ასლია, ასლი როგორ ვთქვათ, მოდელი, რომელიც მუშაობს. ანუ ამას რო საკეტი დაუყენდება, რაღაც აი.